mezzachi, nu mezzachi, me mai smoa, me natreba, gazab chulze, evistoa, chem schimis, chem stkivis, chem stremles, me karshiu banta, Wetze schwach sah. Jesus vor dem Amen, Rogora, Brunes, da war ins Medicharon, in Sempra, Brunbe. Jesus vor dem Amen, Rogora, Brunes, da war ins Medicharon, in Sempra, Brunbe. Jesus vor dem Amen. Nu mezachi, me main smoa, me natreba, gazab chulzei evistoa. Chemski mils, chemski mils, chemse mleps, me karshi panta, da vetzem skwanza. Schönieri Simgera, sag mal, der Tulische ist das Rulebeli, sag mal, Zapasuchism Geblo, sag mal, ja, am Olaprisdas hat es gewinnen, wie man dort auch Georgis. Zapasabis? Ne, Pikroprom, Uketestik Nebaron, Atom, da Nigam Scheapas und Jeremy Turnum, imitom. Argit, Georgim, Gadagwami Samartan, Atostan, Maschine, Atos, Krenmogismen. Akak ist ja da, Kafschir, ich bin da, Max ist ganz gut, Molodinevi, die Armee, die Map Irolikschimo, wie Hebleda, Nikas, Maxus, Missi, Georgits, Missit, Embrit. Dann sind er so, Embria ist Quitro, Kartul, Musikal, Real, was ist es, Embriak, Lia ist Filia, Sachasiatua, dann mein Dagak, ich war am Effekt, so gegabstet. Ja, Eis, Pholot, Embriari, ich war nicht mehr, ich war nicht mehr, ich war nicht mehr, Musikal, Real, ich war nicht mehr, ich war nicht mehr, ich war Aik ide gavtste te hamas, da uko meti da meti unda guachueno. Itzira, ertaderti am kompozicia zere chemilia, gitra, rodesac, tkat tahleba, giketeps, ragatsa is dinamiuria, arari autsilebeli, shen tsai, shinaganit empit kiarako, ubralot, shen sva fakturit imgero, magram shinagana chei narchuno is dinamika, rats tahle, beurat sa intereso es kontrasti. Amito meminda upro meti ipikro. Schön, dass wir die dann mal usmino holen. Wir repetieren das Ratsche, aber magal nicht, ob sie es rats gitschirda. Holt wie es gachsodes. Ist Diskomfort, rats gachs. Auszileblat und nat qua. Da auszileblat ames gait falls die neben imediat pädagoge bi. Tu es zahlian gitschirs magali nicht, ob sie sage ba. Jobia das jetzt onaloba da schön. Ist gassach iri arkondes szenazerom. Aicha arunai pikro. Rodesat gadi har im not zaigeb tuara.
პირიქით სიამოვნება უნდა მიიღო და უნდა მუსიკალური ზეიმი უნდა იყოს, როდესაც მღერი. ეს ჩემი რჩევა. მადლობა ნატოს. ნიკა, თქვენ გისმენთ ახლა? მე ძალიან რთულ მდგომარეობაში ვარ, როცა უსმენ იმ მუსიკას, რომლის შექმნაში თუ არა და უშუალოდ მის იმ ვერსიის მოფიქრებაში მაქვს მოწვევა მიღებული, არ ვიცი, მაყურებელ მაგათ იცის რომ დამთავრე? თქვი. ბოდი, შუა ნაწილი მინდა ვთქვა, რომ ნიკას მელოდია რომელიც ნახევარი ჩემიან. ნახევარი გიასია ბატონიშა. ხო და ნუ ეს ყველაფერი კეთდებოდა ნატოსთვის ბევრი წლების წინ. ხო და რისი თქმა მინდა რთული ამიტომ მე მიჩვეული ვარ იმ ვერსიას კი არა იმას რაც როგორც იყო პირველადი და ამიტომ ყოველთვის რთულად კი არ ვიღებ უბრალოდ მინდა რომ რაღაც სხვანაირი იყოს მე ამ ადამიანის ხმა მომწონს ძალიან ოღონდ ვისურვებდი უფრო ჩუმ მუსიკაში ამ ხმას ვიდრე ესეთში არ ვიცი რატო ან უბრალოდ ასეთი ვერსია და ეს ხმა ჩემთვის მეტის მეტი იყო მე მაგალითად ბევრად უფრო მესიამოვნებოდა რომ ეს ერთი ინსტრუმენტის თანხლებით ძალიან ესეთი საშუალო რაღაც აი ძალიან სხვა ატმოსფერო გამიხარდებოდა და ზუსტად ვიცი რომ ის ატმოსფერო რომელიც მე ამ სიმღერაში ამ ხმით ამ ადამიანით მესმის ეს რომ მომესმინა იქნებოდა ჩემთვის იდეალური მაგრამ ამ შემთხვევაში მას მარტო მისი ესე ვთქვათ ბრალი არ არის ეს მაგრამ საბოლოო ჯამში მარტივად რო ვთქვათ მე მაინც მომწონს კი ბატონო ძალიან საინტერესო შეფასება მოვისმინეთ ნამდვილად და აკაკის ექნება არაერთი შანსი რომ გამოავლინოს თავისი ბევრი მხარე და გავითვალისწინებთ კიდეს თქვენს რჩევას აკომპანიმენტთან დაკავშირებით და თუ შეიძლება რომ დაგვიწეროთ უკვე ქულები შეფასება გადავიტანოთ ქულებში ვიცი რომ პროდიუსერები გაგვიბრაზდებიან აკაკი ძალიან გაგიმართლე იმიტომ რომ ბატონი გიას ეპოქას ჩვენ ხელოვნების და შემოქმედების გარდა ეს სამი ადამიანი ანი გვაკავშირებს და როდესაც ბატონი გიარს სიმღერა შეგვისრულე შენ გაქვს უნიკალური ახლა შანსი მოისმინო მათი შეფასება და მე მგონი შენ ამ შემთხვევაში ძალიან პრივილეგირებული ხარ. დიდი მადლობა. მოდით დავწეროთ ქულები. მე დავწერე. ნატომ დაწერა? ნატომ უკვე დაწერა. სხვა ჟიურის წევრებსაც თხოვთ რომ გააკეთოთ თავიანთი. ერთმანეთ შეგიძლია. ხო, არ დაიღოთ დაწერა. არჩევანი ქულებთან დაკავშირებით მაშასე 1 ორი, სამი პირდაპირ ეთერია და არის ცდის ასე ვთქვათ, მაყურებელ ძალიან აინტერესებს. ჩარამ, გერარ ბაბა, ნიკა, გიორგი. გიორგი დაწერა და ბატონო ნიკოლოზ თქვენ დარჩით. მე დავწერე, ხო? კი, თქვენ დაწერეთ ნატო. მაშასე, გიორგისგან 7 ქულა, ნატოსგან 8 ქულა, ნიკასგან 9 და ირაკლისგან 10 ქულა. აი ესეთი მზარდი დინამიკით დავასრულეთ. ნახოთ ჯამურად როგორ გამოიყურება ეს ქულები უკვე 34 ყოფილა აკაკის შედეგი დღევანდელ დღეს.